Աջարիս ժանդացույս ուկ է խոպիլմա մինիստրմակ իս սակմիանովիս ոտղծլիանի անգարիշի ծարատգինա։ Սալ Միկելաձեմ խուրատղեբագա համախույլա միստույս մնուշնովան պրոյքց է գրից ոտղծլի Ministeris Estreboda, Ekaterine Tikaradzem Khopili, Ministeris 4 წლიან სამუშაო პროცესს ეფექტური უწოდა. Ზაალ მიქელაძე ministeris postს 2016 წლიდან იკავებდა. იგი ახლა ქართული ოცნების კვოტით ქობულეთის მაჟორიტარი დეპუტატობისთვის იწოლებს. Ela is programa is konzeptzia romelis ganxortsiel damtsqlebis manzilze da is rats gaagzeles mushaobals varzunoeb chems mokhalakeebs ro iqos tsoret mattan miznobri jgupebtan shetakhmebuli amitom programebis zalien didi natsili darcheba aseve da gaagzeles garzunoeb imtoro kabineti romel chemtan ertad mushaobda ari professionalebit dakomplektebuli და ეს არაერთხელ დამტკიცდა, როდესაც იყო გამოწვევები ჯანდაცვის სოციალური მიმართულებით, ადეკვატური იყო მთლიანად მინისტრთა კაბინეტი, მისი ეკონომიკური გუნდი და ეს აისახა იმ ძალიან სწრაფად მზარ ბიუჯეტის პარამეტრებში. ბატონი ზაალის მუშაობა აჭარის რეგიონში იყო ძალიან ეფექტური, მან ნამდვილად შეძლო და განახორციელა ისეთი პროექტები, რომლებიც იყო ასახული ჩვენი მოქალაქეების როგორც ჯანმრთელობის ასევე სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობაზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ზაალის სახით ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა შეიძინა ძალიან კარგი ადამიანი და პროფესიონალი. ის გახლავთ ნამდვილად კეთილსინდისიერი, გულისხმიერი და